გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს Pirveli ეთერში, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ ოკუპირებულ ახალგორში სპეცრაზმი და მილიციის ძალები შეიყვანეს ამ ინფორმაციას რადიო თავისუფლება საკუთარ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებდა და რამდენიმე წუთის წინ ის დაადასტურა ოკუპირებული ახალგორის გამგებელმაც განსაკუთრებით აქტიურობს ეგრეთ წოდებული ომონი, რომელიც დაბაში ცხინვალიდან ჩაიყვანეს. სპეცრაზმის წარმომადგენლები ჩხრეკენ ახალგორში შემსვლელ და გამომსვლელ ავტომობილებს. ადგილობრივებს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ეუბნებიან, რომ გამკაცრებული კონტროლი 2018 წლის 18 აპრილს დაგეგმილ რუსეთის პრეზიდენტის არჩევნებს უკავშირდება. აქტივასთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, თუმცა ინფორმაცია, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი შესაძლოა საერთოდ არ გადმოგცენ. ამ განცხადებას მოძრაობა ძალა ერთობაშია ხელმძღვანელი აკეთებს დავით ქაცარავა ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა გაავრცელეს განცხადება, რომ ახალგორში თითქოს და ნაპოვნი თვითნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობა შესაძლოა არჩილ ტატუნაშვილის დამონტაჟებული ყოფილიყო. ეს ახალი გარემოება შემთხვევითი არ არის, რადგან რუსეთის ფედერაციაში მოქმედი კანონით ტერორიზმში ბრალდებული ცხედარი ოჯახს არ უბრუნდება. ქაცარავა ფიქრობს, რომ საოკუპაციო რეჟიმის ერთადერთი შემაფერხებელი ფაქტორი სტეფანწმინდა ლარსის სამხედრო გზის გადაკეტვა იქნება და ამ კუთხით აქტივობა არ უნდა შეჩერდეს. დავით ქაცარავა რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება და პირდაპირ ეთერში მისგან მოვისმენთ შესაძლო ვერსიებზე პასუხებს. სპეცსამსახურების ყოფილი თანამშრომელი კი მზად არის 24 საათში ტატუნაშვილის მკვლელი ქართულ მართლმსაჯულებას ჩააბაროს, ამბობს სამართალდამცველთა რეფორმირების ცენტრის ხელმძღვანელი ზვიად კუპრავა. კუპრავამ უკვე მიმართა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს განცხადებით, რომ მოხდეს იმ ადამიანისგან ინფორმაციის მიღება, რომელიც ქართულ სპეცსამსახურებში მუშაობდა და ახლა მსჯავრდებულია. სწორედ პატიმარი ამბობს, რომ კარგად იცნობს ტატუნაშვილის მკვლელ ხაჩიროვს, მას აქვს სახლი მცხეთასა და თბილისში. გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ოკუპირებული ახალგორის გამგებელი არის. ტატუნაშვილის მკვლელობის შემკვეთი და მონაწილე თავად ფილიპ ხაჩიროვიც გამოეხმაურა ის ბრალდებები, რომელიც თბილისის ტელევიზიების გადაცემებიდან ჩემს მიმართ ისმის, დაგეგმილი პროვოკაციაა ის მიზნად ისახავს ჩემს დისკრიმინაციასა და ხალხის უკმაყოფილების გამოწვევას. ვაცხადებ, რომ ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ვერ შეასრულებს სპეცსამსახურების ფუნქციას, რადგან ეს ჩემს კომპეტენციაში არ შედის და ისინი ჩემს ბრძანებას არ ემორჩილებიან, რადგან ჩემს დაქვემდებარებაში არ შედიან. გაწმუნებთ, რომ სიმართლე დადგინდება, აცხადებს ოკუპირებული ახალგორის გამგებელი ხაჩიროვი, რომელმაც დღეს მიტინგი მოაწყო და იქ გააკეთა ეს განცხადება. მან ადამიანებს მიმართა, რომ ბრალდებები არის სრულ, რომელიც ჟღერდება ქართული მედია საშუალებების მხრიდან. საპატრიარქო სპეციალური ჯგუფი კი სოფელ წილკანშია ტატუნაშვილების ოჯახში სასულიერო პირები ჩავიდნენ. ისინი აცხადებენ, რომ სანამ არ მოხდება ცხედრის გადმოცემა, ისინი ტატუნაშვილების ოჯახში დარჩებიან. 34 წლის არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემის თხოვნით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი რუსეთის პატრიარქს მიმართავს. იგეგმება სატელეფონო კომუნიკაციაც სასულიერო პირებს შორის. ჩვენ წილკანიდან ჩაგვერთვება მამა შალვა კეკელია რამდენიმე წუთში და მისგან მოვისმენთ უკვე პასუხებს და გადაცემის მეორე ნაწილში კი მოგიყვებით მახთის უკმაყოფილო აბონენტები და კომპანიის განმარტება. მახთიკომის მიერ შეძენილი კორპორატიული ინტერნეტ პაკეტები გაუქმდა. ამის შესახებ მოქალაქეებმა შეტყობინებები გვიან ღამით მიიღეს, რასაც აბონენტების უკმაყოფილება მოყვა. მიზეზი ახალი სატენდერო პირობებია. რა შეიცვალა და როგორია კომპანიის პასუხი? ამას ერთად გავიგებთ გადაცემის მეორე ნაწილში და ახლა კი უკვე მოусმინოთ ანტისაოკუპაციო მოძრაობის ძალა ერთობაშია დამფუძნებელს და ხელმძღვანელს დავით ქაცარავას. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. ინფორმაცია, რომელიც თქვენ გაავრცელეთ, რომ მარიონეტული რეჟიმის წარმომადგენლები ავრცელებენ ცნობებს თითქოს და ახალგორში აღმოჩენილი ასაფეთქებელი მოწყობილობა შესაძლოა იყოს არჩილ ტატუნაშვილის დამონტაჟებული და თქვენ განმარტება გააკეთეთ, რომ ეს შეიძლება კეთდებოდეს იმის გამო, რომ ოჯახს არ გადასცენ ცხედარი. რა შეგიძლია გითხრათ დამატებით ამ დეტალებზე, როდის აღმოაჩინეს ეს ასაფეთქებელი მოწყობილობა და თქვენ კიდევ რა ინფორმაციას ფლობთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დამიძახეთ დღეს თქვენს ეთერში. სიტუაცია მართლაც ძალიან რთულია. მე პირველ რიგში მინდა უბრალოდ ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი ხელისუფლება დღეს მართლა აკეთებს ყველაფერს, ჩართული არის აბსოლუტელი თავისი რესურსით იმისათვის, რომ არჩილ ტატუნაშვილი და ის ორი ადამიანი დაბრუნდეს, თუმცა გუშინ რამდენიმე საგანგაშო ინფორმაცია გავრცელდა, ერთი რომ დაემატა კიდევ ერთი გატაცებული, ოღონდ
აფხაზეთის მიმართულებაზე მალხას წორწუმია დაემატა გატაცებულთა რიცხვს და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა უკავშირდებოდეს იმ სიტუაციას, რაც ჩვენ დღეს გაგვაჩნია. რაც შეეხება უკვე მეორე ახლად ჭყალებში ახლად აღმოჩენილ გარემოებას, ანუ ბომბის აღმოჩენასთან დაკავშირებით, რომელსაც საოკუპაციო რეჟიმი ავრცელებს, ეს არის ასე ვთქვათ მცდელობა და ვფიქრობ, რომ წინაპირობა იმისა, რომ არჩილ ტატონაშვილი არ გადმოგცენ და არ დააბრუნონ ოჯახში რუსეთის კანონმდებლობის მიხედვით, რომელიც თავის მარიონეტულ რეჟიმზე ბუნებრივია ვრცელდება, ამ კანონმდებლობის მიხედვით ტერორიზმში შეჭვინტანილი ამ ბრალდებული ადამიანი ცხედარი იქნება თუ ნებისმიერი სახით, ის არ უბრუნდება ოჯახს. ანუ შემდეგ მისი გადმოცემა, ცხედრის გადმოცემა მხოლოდ ამ საოკუპაციო რეჟიმის კეთილნებაზე არის დამოკიდებული. ვფიქრობ, რომ შემთხვევითი არ არის ზუსტად აი ამ ბომბის აღმოჩენა, რომელსაც ახლა უკავშირებენ არჩილ ტატონაშვილს და მის ორ მეგობარს. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ და ეს ბუნებრივია, ჩემი დასკვნა არის და ჩვენი ძალაერთობაშია მოძრაობის ასე ვთქვათ ვერსია არის, რომ მაქსიმალურად გააჭიანურებენ არჩილ ტატონაშვილის დაბრუნებას მიუხედავად იმისა, თუმცა ბატონო დავით, დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ უпростоრად მთავრობის წევრმა სოზარ სუბარმა გააკეთა განცხადება, რომ დარწმუნებულია, რომ რამდენიმე დღეში ქუტაშვილი და პავლიაშვილი დაკავებულები იქნებიან გათავისუფლებული და არჩილ ტატონაშვილის ცხედარს გადმოასვენებენ ოჯახში. მე ძალიან გამეხარდება თუ სოზარ სუბარის ეს პროგნოზი გამართლება. ჩვენ ყველა ამისთვის ვართ მოწოდებული და კიდევ გამიმეორებ, რომ დღეს სრულიად საზოგადოება ჩვენი ხელისუფლების თაოსნობით ჩართული არის მაქსიმალურად ამ პრობლემის და ამ ტრაგედიის, ასე ვთქვათ, გადასაწყვეტად და ამ ადამიანების დასაბრუნებლად და მე მხოლოდ ბედნიერი ვიქნები თუ ეს პროგნოზი შესრულდება. უბრალოდ მე მინდა დავაფიქსირო ის ვერსია, რომელიც არსებობს, ეს ვერსია არის ბუნებრივია და მტკიცებულების სახე ამას არ აქვს. და დაუბრუნდები ჩვენს განცხადებას, რომელშიც გავაჟღერე, რომ დღესდღეობით ჩვენ ანტიოკუპაციური მოძრაობა ძალაერთობაშია არ ვაწყობთ მწვავე აქციებს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მივეცით სიტყვა ოჯახს, რომ მის გვერდით ვიქნებით ბოლომდე და ასე ვთქვათ მის გადაწყვეტილებებს გავყვებით, ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ ბუნებრივია ველოდებით არჩილ ტატონაშვილის მამის გადაწყვეტილებას, თუმცა ვფიქრობ, რომ ის სიტუაცია რაც დღეს ჩვენ გვაქვს და თქვენ უკვე ახსენეთ ის, რომ ახალგორში არის გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობა, შეყვანილი არის ომონის, ეგრეთ წოდებული ომონის ნაწილები, რომლებიც უკვე ჩაერთვნენ ქართული მოსახლეობის ტერორში, იმიტომ რომ ნებისმიერი მათი ქმედება დაძაბვა არის ქართული მოსახლეობის ტერორი, დიახაც ეს ასეა, ასე რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ნებისმიერ წუთას მზად ნებისმიერი პროვოკაციისთვის რუსეთის სპეცსამსახურების მხრიდან და ამიტომ მე თქვენი საშუალებით ახლა მოვუწოდეთ მთელ საზოგადოებას ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და შეიძლება დადგეს დრო და მომენტი, როდესაც ჩვენ მოგვიწევს რუსეთის და რუსულ ბიზნესზე დისკომფორტის შექმნა ნებისმიერი კანონით დაშვებული მეთოდებით. შეიძლება ეს მოხდეს უახლოეს პერიოდში, ვინაიდან ჩვენ ყველა ბერკეტი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავიბრუნოთ ეს ადამიანები და საკადრისი პასუხი გავცეთ იმ ცინიკურ ქმედებებს, რასაც რუსეთი თავის მარიონეტებთან ერთად ახორციელებს ჩვენი მოსახლეობის საწინააღმდეგოდ. ეს იყო ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალაერთობაშია ხელმძღვანელი და დამფუძნებელი დავით ქაცარავა. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებდით თვალს პარალელურად თუ რა ხდება წილკანში, სადაც საპატრიარქოს წარმომადგენლები არიან ჩასულები ტატონაშვილების ოჯახში და ისინი ესაუბრებიან არჩილ ტატონაშვილის მშობლებს რამდენიმე წუთში. მამა შალვა კეკელია უპასუხებს უკვე ჩვენს კითხვებს თუ რა მდგომარეობაა, გაიგზავნა თუ არა უკვე ოფიციალურად წერილი საქართველოს საპატრიარქოდან რუსეთის საპატრიარქოში და როდის შეიძლება
შედგეს კომუნიკაცია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორესა და რუსეთის პატრიარქს შორის. ამას გავიგებთ რამდენიმე წუთში წილკანიდან მამაშალვა კაკელია იქნება დღის ამბების სტუმარი და ასევე ვისაუბრებთ რეზოლუციაზე, რა წერია ორი განსხვავებული რეზოლუცია საქართველოს პარლამენტში, ერთი რომელიც მოამზადა ევროპულმა საქართველომ და მეორე რომელიც მოამზადა საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობამ, სადაც არაფერი არ არის მითითებული ოთხოზორიასა და ტატუნაშვილის მკვლელების დასჯასთან დაკავშირებით საუბარია მხოლოდ გამოძიებაზე, რამ განაპირობა რეზოლუციის ასეთი ტექსტი და საბოლოოდ როგორი ვარიანტი შეიძლება ვიხილოთ საქართველოს პარლამენტში. ამას ჩვენ სტუმრებთან გავარკვევთ. დიმიტრი ცკიტიშვილი, ქართული ოცნება, თინა ბოკუჩავა, ნაციონალური მოძრაობა იქნებიან ჩვენი სტუმრები და მანამდე კი მინდა მივესალმოთ ჩვენი სტუდიის სტუმარს, დემოკრატიული აუდიტის ცენტრის ხელმძღვანელს ბატონ არმაზ ახვლედიანს. მოგესალმებით ბატონო არმაზ, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. პირველი თემა, რომელსაც უნდა აუცილებლად შევეხოთ, ეს არის არჩილ ტატუნაშვილის თემა და ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს დღემდე. ოჯახს არ გადმოსცემია ცხედარი და მხოლოდ ეკლესია, ამ შემთხვევაში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი არის პირი, რომელიც ცდილობს რომ ეს პრობლემა მოაგვაროს. რას ნიშნავს ეს? რუსეთი ემზადება დიდი პროვოკაციისთვის, თუ ეს არის უბრალოდ მორიგი მსგავსი ქმედება, რომელიც მიზნად ისახავს იმას, რომ მუდმივად იყოს დაძაბულობა ამ ზონაში. მადლობა. საბედნიეროდ მადლობა ღმერთს, რომ ჯერ კიდევ არსებობს ეს ერთადერთი არხი კომუნიკაციის საპატრიარქო პატრიარქი, მაგრამ სახელმწიფო ინსტიტუტები ცხადია თავის საქმეს უნდა აკეთებდნენ. მე არ მინდა ვთქვა, რომ მთავრობა პასიურობს და არ მოქმედებს. არ იქნება ეს სამართლიანი მიდგომა ჩემი მხრიდან, მაგრამ ჩვენ უნდა ხვდებოდეთ, რომ დღეს თუ ხვალ ცხადია ეს საკითხი მოგვარდება, მაგრამ ჩვენ უნდა ხვდებოდეთ, რომ წინ გველის როგორც ჩანს გაცილებით უფრო დიდი პრობლემები, უფრო რთული ამბები, იმიტომ რომ რუსეთი არაუბრალოდ აგრძელებს სამხედრო რიტორიკას და გუშინდელმა საჯარო გამოსვლამ რუსეთის პრეზიდენტის დაადასტურა, რომ ადეკვატურობას სრულად აცდენილია კრემლი, არამედ ვფიქრობ, რომ ის მზად არის გარკვეულ უფრო მწვავე პროვოკაციებზეც სამეზობლოში, მათ შორის საქართველოში. მე ამას სულაც არ გამოვრიცხავ, ამიტომაც ჩვენი მხრიდან მოქმედებები უნდა იყოს ერთი მხრივ ძალიან ფრთხილი, მე ვემხრობი სიფრთხილეს, მაგრამ მეორე მხრივ დიპლომატიური არხებით ჩვენ უნდა ვიყოთ აგრესიულები პირდაპირ გეტყვით. და მე მეჩვენება, რომ ჩვენი საგარეო უწყება არათუ აგრესიული არ არის, აგრესიულობაში მე გონივრულობას გულისხმობ უპირველესად. გონივრულ აგრესიულობას. რა თქმა უნდა, არამედ ჩვენ თელ მიმართულებებში ვთმობთ პოზიციებს. ჩვენი სიტყვა არ ისმის სათანადოდ, სადაც უნდა ისმოდეს. ჩვენ არაფერს ვამბობ ახალს, მაგრამ არ ვართ სათანადოდ დღის წესრიგში, არც ევროპულში და მით უფრო არც მსოფლიო დღის წესრიგში. ეს გლობალური პრობლემა პირდაპირ აისახება იმაზე, როგორი მოქმედებს მოსკოვი ჩვენთან მიმართებაში უახლოეს ხანებში. უნდა გვახსოვდეს, რომ კარს მომდგარია საპრეზიდენტო არჩევნები იქ და იმისათვის, რომ მშვიდად და უტრტვინველად დაიკავოს კვლავ სავარძელი, ვლადიმერ პუტინი ყველაფერზე წავა. ყველაფერზე, ყველა ნორმას გათელავს ფეხქვეშ და არად დაიდებს საერთაშორისო სამართალს. ასე რომ ჩვენ გვმართებს ვიმეორებ სიფრთხილე, ზომიერება, მაგრამ დიპლომატიური მიმართულებით, არხებით, სულ სხვა ტიპის სამუშაოს ჩატარება. ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ მხრივ მოიკოჭლებს. ბატონო არმაზ, თემა რომელზეც ასაუბროდაც გთხოვეთ მოსვლა, რა მოხდა ბორჯომში, ჩვენ ვნახეთ სპეცრაზმი, ვნახეთ პოლიციის კორდონი, რომელიც არ უშვებდა საკრებულოს შენობაში, საკრებულოს ოპოზიციონერ თავმჯდომარეს და ოპოზიციონერ დეპუტატებს და განცხადება, რომ მათი უსაფრთხოების გამო და დღეს 90 თანამშრომელი ქალაქის მეერი არიან გაფიცულები. ამ ადამიანების წუხილის გასაგებია, ორი თვეა მათ ხელფასი არ მიუღიათ, თუმცა ხელისუფლების მხრიდან მიდგომა და დამოკიდებულება ზოგადად ეს რა პროცესთან გვაქვს საქმე, როდესაც ხელისუფლება იფიცება და უარს ამბობს სამსახურს.
ხელფასთან დაკავშირებით გავახსენდა ახლა, როცა ქართული ოცნების საერთაშორისო მდივანი ვიყავი და პოლიტსაბჭოს წევრი, რამდენიმე თვე მუშაობდი უხელფასოდ. კახი კალაძემ მაშინ გადაწყვიტა, რომ ჩემთვის ხელფასი არ მოეცა. ვცდიდა უბრალოდ აინტერესებდა, რამდენ ხანს გავძლებდი ასე. ისე ხელფასზე გამახსენდა. ხელფასით ცხადია, ხელფასი ჭირდება კაცს. ჭირდება აუცილებლად, მაგრამ ჩვენ თუ ყველაფერი გავყიდეთ და ყველაფერი გადავაყოლეთ ამ ჩვენს ხელფასს და მით უფრო ისეთ ხელფასს, რაზეც ახლა არის საუბარი, ვაი ამ საქართველოს. და ბორჯომში რაც ხდება, ეს არის სამარცხვინო ამბავი ქვეყნისთვის. ჩვენ ვერ აგვიტანია წარმოიდგინეთ ერთ კონკრეტულ რაიონში განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები. ერთში წარმოიდგინეთ. ესე იგი, რა გვჭირს ხვდებით? მე ახლა მინდა უცებ აი რაღაც ერთწუთიანი პარალელი გავავლო ბათუმთან. ნაციონალურ მოძრაობას მე არც წინა არჩევნებში, არც მომდევნოში ხმას არ ვაძლევ. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები რომ არ აქტიურობდნენ დღეს აჭარაში, ხმის ამომღები აღარავინ დარჩა. იცით? აი ასეთია მდგომარეობა. ასე რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა ზედ გამოწერილი ოპოზიციაა უნიათო ოცნებისთვის. მე ვისურვებდი უკეთეს ოპოზიციას, მაგრამ ოცნება იმსახურებს იმას, რომ ყოველდღე უკიჟინებდნენ, ყოველდღე არაძლევდნენ მოსვენებას. გააგრძელეთ ბატონებო ამ ტემპში ასეთი შემართებით, იმიტომ რომ სხვაგვარად ოცნება თავის მზაკრულ გეგმას ისე განახორციელებს და ისეთ შავ დღეს დააყრის ამ ქვეყანას, რომ ვერც კი მიუხვდებით. მით უფრო იმ ფონზე მე ამას სულ ვიმეორებ ეს დღე, როცა საზოგადოებას, ბატონო ლევან, საზოგადოებას არავის ეწყინოს, პირდაპირ გეტყვით, ზინავს. ჩვენ ვართ მოლოდინში, რომ ვიღაცამ უნდა თქვას ჩვენს ნაცვლად, ვიღაცამ უნდა იაქტიუროს, თან იაქტიუროს ნაციონალურმა მოძრაობამ, თან გავაკრიტიკოთ უნდა, თან გაუხსენოთ წარსულის ცოდვები, წარსულის გამო მიიღეს და კიდევ მიიღებენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას პოლიტიკურ სივრცეში, პოლიტიკაში არსებობს თამაშის წესი, ჯანსაღი. წარსულის შეცდომა ერთია, მაგრამ დღეს შენ მას არ მიცე უფლება, რომ თავისი აზრი ჩამოაყალიბოს და ბორჯომში ის გაუკეთო, რასაც დღეს ხელისუფლება მას უკეთებს, ეს არის პირდაპირი დანაშაული, არც მეტი და არც ნაკლები. სამარცხვინო ლაქა საქართველოს თანამედროვე ისტორიაში. კონკრეტულად რომ მზაკრული გეგმა აქვს ქართულ ოცნებასო და რა არის ეს მზაკრული გეგმა და რატომ ფიქრობთ რომ მათი ამოცანა ამ შემთხვევაში ხელისუფლების არ არის რეალურად საქმის კეთება და არამედ რაღაცა ქვედა დინებები და სხვა თამაშები. საუბედუროთ, ჩვენ და საუბედუროთ საქმის კეთება ვერ იქნება მთავარი ამოცანა, იცით რატომ? თავრობა, რომელიც ყოველ წუთას ელოდება რომ მას ეტყვიან მიბრძანდით, ეს უკეთეს შემთხვევაში თუ კარგ განწყობაზე იქნება მთქმელი და სხვა შემთხვევაში გაცილებით უფრო სხვაგვარად ეტყვიან რომ წავიდნენ გაიხურონ კარი, რა თქმა უნდა საქმის კეთებელი ვერ იქნება, რა თქმა უნდა მას პასუხისმგებლობა ვერ ექნება. თქვენ წარმოიდგინეთ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ყველა ალბათ უკვე მე რამდენად რომ პრემიერ-მინისტრი ქვეყნისა თანამდებობით კონსტიტუციით პირველი პოლიტიკური თანამდებობის პირი ვერ განკარგავს თავრობას. ვერ ახერხებს რომ რეალურად მართოს თავრობა, იმიტომ რომ ის არ არის ამ თავრობის ხელმძღვანელი. ის არის დანიშნული, დროებითი, არაფრის ფაქტობრივად გადამწყვეტი ადამიანი. შეიძლება რაღაც უმნიშვნელო ტექნიკურ და სხვა საკითხებში და აღარაფერს ვამბობ გარიგებებში. კი ბატონო, იქ მიშვებულია ყველას აქვს თავისი საძოვარი, მასაც მათ შორის. და ეს არის მთელს ქვეყანაში. კორუფციის ჭაობი, აღებმიცემობა, არ მკითხოთ ახლა დამისახელეთ სახელებიო. რა თქმა უნდა მე თქვენ სახელებს არ გეტყვით, იმიტომ რომ ტენდენციაა ისეთი რომ რაში გჭირდება სახელები. დაქცეულია ქვეყანა, წარმოიდგინეთ ასეთი მასშტაბი კორუფციის აჭარაში, საიდანაც მე ახლა ჩამოვედი, არ მახსენდება უბრალოდ. არ ყოფილა არასდროს. რა თქმა უნდა რა ლევან ვარშავომიძე რომ იყო მთავრობის თავმჯდომარე, თქვენ ფიქრობთ რომ ის ფრთიანი ანგელოზი იყო? არა, მაგრამ ლევან ვარშავომიძე ყოველ დღე რაღაცას აკეთებდა ქალაქისთვის. ხვდებით? მე მას მაშინაც ვაკრიტიკებდი და დღესაც. მაგრამ სხვაობა ხომ არის ხაბაძეს და ვარშავომიძეს შორის. და პატარაძეს და ვარშავომიძეს შორის ხომ არის სხვაობა, მითხარით? პატარაძის, რომელიც არის პირდაპირ გარიგებაში ადგილობრივ ბიზნესთან.
პირდაპირ მერთან და თავის მთავრობასთან ერთად და ჯიჯღნიან თელს აჭარას და ეს არ მთავრდება და რა თქმა უნდა არც დამთავრდება იმიტომ რომ საქართველოს მთავრობას არც ალია არავისთვის ყველა არის თითქმის ერთნაირად გარეული ამ კორუფციულ მაქინაციებში რამდენიმე დღის წინ თქვენ ბულვარში გააპროტესტეთ ახალი საკმაოდ დიდი პროექტის სასტუმროს მშენებლობა და საუბრობდით კორუფციულ გარიგებებზე რა გაძლევთ ამის თქმის საბაბს და საფუძველს რამე კიდევ დამატებით ინფორმაციას ფლობთ გარდა იმ პროცესების დაკვირვებისა რომელიც თქვენ მილიონერი ხომ არ ხართ არა არც მე მეგონი აქ არავინაა სტუდიაში მილიონერი აი უცებ რომ გახდეთ ოპერატორს მიმართავთ მილიარდერი ეს ხო არ ნიშნავს იმას რომ მოგინდეთ ბათუმის ბულვარის ყიდვა ხომ არ ნიშნავს არა რაღაცა სხვას გააკეთებთ ალბათ ეს რა უზნეობაა გამაგებინეთ რომ ფული იშოვა ადამიანმა და მოგინდეს რომ ბულვარი ბათუმის ეს ოქრო და მარგალიტი გაიხადოს საკუთარ ბაღჩად თქვენ წარმოგიდგენიათ რაზეა საუბარი რა თავხედობა არის და მერია და აჭარის ეკონომიკის უნიათო მინისტრი აცხადებს დღეს რომ თურმე იქ ინვესტიციაა და დასაქმდება 102 კაცი თუ თქვენ ხვდებით რაზეა საუბარი რა ნაცარს გვაყრიან თვალში ეს თავობა გასაყრელია პირდაპირ გეტყვით იმიტომ რომ არ აინტერესებს არაფერი ამ ქვეყნად არც თქვენი მომავალი არც ჩემი არც არავის მხოლოდ იმაზე ფიქრობს როგორ აამბოს ბიძინა ივანიშვილს და გული მისკდება მატარებლით რომ ჩავდივარ იმიტომ რომ მანქანიდან ასე კარგად არ ჩანს ბათუმში და ბრუნდები და ბოლოხანს მატარებლით მოძრაობ წარმოუდგენელია ის რასაც ხედავ ხეების გატანასთან დაკავშირებით ეს არის წარმოუდგენელი რამ ასეთი რამ ანალოგი არ არსებობს და მე მივმართავ ბატონ ივანიშვილს გონს მოეგოს ის და ყველა მასთან ერთად ძალიან ცუდად დაამთავრებთ ბატონებო ძალიან ცუდად კონკრეტულ შემთხვევას რაც შეეხება მერია აცხადებს რომ არის გაცემული ნებართვა მხოლოდ გეოლოგიურ სამუშაოზე და იქ არის გაცხარებული სამშენებლო პროცესი მალე პირველი სართული ამოყოფს თავს რატომ იმიტომ რომ მილიონებზეა საუბარი ყველა იყიდეს ყველა და ისეთი გარიგებებია მე თავ შევიკავებ ამ წუთას თქვენს ეთერში გეტყვით რომ ჩართულია არა მხოლოდ სამთავრობო სტრუქტურა კონკრეტული ადამიანები არამედ მედია საშუალებებიც და სხვაებიც წარმოუდგენელი კორუფციული გარიგება ააშენებენ ახლა ამას იქ დარჩება ჰილტონთან კიდევ ერთი მცირე ნაწილი იქაც ჩადგამენ კორპუსს სხვაგანაც ჩადგამენ და თქვენ რო ჩამოხვალთ ბათუმში ზაფხულში სავარაუდოდ ზაფხულში ჩამოხვალთ არა თქვენს ბატონებო ნახავთ რომ იქნება თუ ამ ზაფხულში არა მომავალ ზაფხულში ერთი დიდი ყრუ კედელი უბრალოდ კედელი ხვდებით რაზეა საუბარი რატომ იმიტომ რომ ვერ გაძღენ აი ვერ გაძღენ ამიტომაც მე მოვუწოდებ საზოგადოებას არა მხოლოდ ბათუმელებს თქვენი არ არის ბათუმი თქვენიც ხომ არის ხომ თქვენიც არის თქვენთვის ხომ სულ ერთი არ უნდა იყოს იქ რა ხდება ჩამოდით და აღიმაღლეთ ხმა და თუ ჩამოსვლა არ შეგიძლიათ აქედან მაინც გამოთქვით პროტესტი იმიტომ რომ ხვალ იქნება ძალიან გვიან ხვალ მიადგებიან ქობულეთს შემდეგ სხვა არაფერი დაგვრჩა ეს სუყე ლუკმა რამდენიმე და ჩაიგდეს ხელში ხვდებით რაზეა საუბარი მე დავასრულებ ეს კიდევ ერთხელ უნდა თქვა ავად სახსენებელი ასლან აბაშიძე ისიც კი მეგობრებო ამას არ კადრულობდა თქვენ ხვდებით მე მას ვიცნობდი ის არ კადრულობდა ასეთ რამეს იქ სადღაც იყო წითელი ხაზი ამათვის წითელი ხაზი არ არსებობს გეძინოთ მეგობრებო აი ვინც მიყურებთ ახლა იძინეთ კიდევ და რომ გამოიღვიძებთ იქნება ძალიან გვიან მადლობა დემოკრატიული აუდიტის ცენტრის ხელმძღვანელი არმაზ ახვლედიანი იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ წილკანს სადაც ამ წუთებში არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში იმყოფებიან სასულიერო პირები ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ რამდენიმე წუთში საქართველოს საპატრიარქოსგან და საპატრიარქოში შეიქმნა ჯგუფი რომელიც როგორც აცხადებენ იმ დრომდე დარჩება ტატუნაშვილების ოჯახში სანამ არ მოხდება ცხედრის გადმოსვენება და ჩვენ ცოტა ხანში მოусმენთ უკვე ამაშალვა კეკელიას თუ რა კომუნიკაცია შედგა საქართველოსა და რუსეთის საპატრიარქოებს შორის ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენებასთან დაკავშირებით ამ წუთებში იუსტიციის საბჭოში მიმდინარეობს საკმაოდ ხმაურიანი განხილვა სადაც ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარეს დავით მამისეიშვილს საკმაოდ სერიოზულ პრეტენზიებს უყენებს ამავე სასამართლოს მოსამართლე ირაკლი შავაძე ჩვენ იუსტიციის საბჭოს რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე ჩავთავთ პირდაპირ ეთერში და
ასევე ვისაუბრებ რეზოლუციაზე, რომელიც პარლამენტმა უნდა მიიღოს, რატომ არ წერია ქართული ოცნების მიერ შემუშავებულ ტექსტში, როგორ უნდა დაისაჯონ გიგა 402-ას და არჩილ ტატუნაშვილის მკვლელები. ამაზე უკვე ქართული ოცნების წარმომადგენელს დაუსვამთ კითხვებს პირდაპირ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ რამდენიმე წუთში უბრუნდებით. დღის ამბები 4 საათზე ლევან ჩხაიძესთან ერთად პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. ჩვენ უკვე ველოდებით პირდაპირ ჩართვას წილკანიდან, სადაც მამაშალვა კეკელია მოგვაწვის ინფორმაციას თუ რა კომუნიკაცია შედგა საქართველოსა და რუსეთის საპატრიარქოს შორის და რა სიტუაცია არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენებაზე. მანამდე კი იუსტიციის საბჭოდან ჩავრთავთ ტელეპირველის ჟურნალისტ ანა ახალაიას, სადაც ამ წუთებში მიმდინარეობს ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარეს დავით მამისეიშვილისა და ირაკლი შავაძის საქმის განხილვა. ანა, რა ვითარებაში მიმდინარეობს განხილვა და თუ არის უკვე საშუალება რომ გაგვაცნო ის განცხადებები, რომელიც სხდომის მიმდინარეობისას გააკეთეს მამისეიშვილმა და შავაძემ? ლევან, შეხვედრა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უკვე დაწყებულია და ახლა ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ირაკლი შავაძე, რომელიც არის სკანდალური განცხადებებისა და ბრალდებების ავტორი, ცდილობს რომ საკუთარი სიმართლე დაუმტკიცოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებს. ის სწორედ ამ წუთებში უყვება მათ იმ საქმეებსა და კონკრეტულ кейსებს, რომელშიც მისი განცხადებით ერეოდა ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე დავით მამისეიშვილი. ახდენდა შავაძის განცხადებით მასზე ზეწოლას და აიძულებდა რომ მიეღო უკანონო გადაწყვეტილებები. შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, უკვე დაწყებულია, ის არის მედიისთვის ღია. რაც შეეხება შეხვედრის დაწყებამდე გაკეთებულ განცხადებებს, ორივე მხარე მისაუბრა ჟურნალისტებთან. შავაძემ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ მამისეიშვილი ბოროტად იყენებდა საკუთარ სამსახურეობრივ უფლებამოსილებას, ბუნებრივია ბრალდებებს უარყოფს. თავად ბრალდებების ადრესატი მამისეიშვილი ამბობს, რომ შავაძის მიერ გაკეთებული განცხადებები ემსახურება მხოლოდ ციცრუის ტირაჟირებას და მამისეიშვილი მიიჩნევს, რომ ირაკლი შავაძე საუბრობს გაბრაზებული მოსამართლის პოზიციიდან, რომელსაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ არ დაუჭირა მხარი და არ გაამწესა უვადოდ მოსამართლეც სასამართლო სისტემაში. მისი გაბრაზება უკავშირდება ას გარდაცვლილ ზაზა ართმელაძისათვის აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის უფრო ნაკლებად შემზღუდავი აღკვეთის ღონისძიების შეცვლას. 2016 წლის 21 აპრილს შეუცვალა აღკვეთი ღონისძიება. 2016 წლის 22 აპრილს მან დამისვა ერთი კითხვა: ვინ მთხოვა მე აღკვეთის ღონისძიების შეცვლის? მე უთხარი არავის. 2016 წლის 23 აპრილს როცა მე მას მივეცალმე, მან გამარჯობა არ მითხრა, ვიფიქრე რომ ვერ გაიგო. 2016 წლის 24 აპრილს როცა კვლავ მივესალმე, მითხრა რომ მე ვიქნებოდი მარტო და გარიყული კოლექტივისგან და დაიწყო ის ყველაფერი რაც დაიწყო. ჩვენი კომუნიკაციის მანძილზე და ეს კომუნიკაცია გაგრძელდა დაახლოებით 2 თვე. მე ბატონ შავაძესთან არც ერთ საქმესთან დაკავშირებით არ მქონია რაიმე ფორმით კომუნიკაცია. მათ შორის იმ ზაზა ართმელაძის საცგარდაცვლილ ზაზა ართმელაძის საქმესთან დაკავშირებით, რასაც ის მოცემულ შემთხვევაში თავისი ზეწოლის ლაიტმოტივად უთითებს. ბატონმა შავაძემ ძალიან კარგად იცის, რომ ბატონ ართმელაძის საქმესთან დაკავშირებით მე დამიპირისპირდა თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ბატონი ახვლედიანი და ბატონი შავაძისთვის კარგად იყო ცნობილი, რომ თუ კი ამ საქმეს გამოიყენებდა ჩემს წინააღმდეგ, ეს თითქოს და საზოგადოებას აფიქრებდნენ, რომ შესაძლებელი ეს ნამდვილად ესე იყო. ეს არის მტკნარი სიცრუე. ხონდა ინიციატივა, რომ იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც გავრცელდა მედიაში, უშუალოდ მოსამართლე შავაძისა და მოსამართლე მამისეიშვილთა მიმართებაში, მივიჩნია, რომ კარგი იქნებოდა და სწორი იქნებოდა, თუ კი საბჭო ამ საკითხებს უფრო დეტალურად შეისწავლიდა. ამიტომ ეს შეხვედრა ამიტომ იქნა ინიცირებული, რომელსაც საბჭოს სხვა წევრები დაეთანხმნენ, გავესაუბრებით მათ და ამის შემდეგ შესაძლებელი გვექნება, რომ უფრო დაწვრილებითი განცხადებები გავაკეთოთ. როგორც უკვე აღნიშნე, შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და უნდა აღინიშნოს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი ერთადერთი ბერკეტი, რომელიც გააჩნია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომ ორ მოსამართლეს შორის ურთიერთბრალდებები ერთგვარად მოაგვაროს. ეს არის, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭო დაიწყოს ამ ორი მოსამართლის დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხზე მსჯელობა და სავარაუდოდ სწორედ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ახდება ცნობილი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო.
ანა ახალაია საუბრობდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან პირდაპირ ეთერში, სადაც ამ წუთებში მიმდინარეობს ბათუმის სახალხო სასამართლოს თავმჯდომარის დავით მამისეიშვილისა და ამავე სასამართლოს მოსამართლის ირაკლი შავაძის საქმის განხილვა. ახლა კი უკვე წილკანი უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში, სადაც ცოტა ხნის წინ საქართველოს საპატრიარქოში შექმნილი ჯგუფის წევრები ჩავიდნენ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში, როგორც მათ განაცხადეს, ისინი ტატუნაშვილებთან იქნებიან იმ დრომდე, სანამ არ მოხდება არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსვენება. მამა შალვა კეკელია, ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მამა შალვა, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. პირველი რაც მინდა კითხოთ, ცნობილია რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი წერილით მიმართავს რუსეთის პატრიარქს არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენებაზე. გაიგზავნა თუ არა უკვე ეს წერილი საქართველოს საპატრიარქოდან? ამ წერილთან დაკავშირებით ზუსტ ინფორმაციას არ ვფლობ, აი გაიგზავნა თუ არა, ნამდვილად არ შემიძლია დავადასტურო ეს. რაც შეეხება კომუნიკაციას რუსეთის საპატრიარქოსთან ცხედრის გადმოსვენებაზე, რა სახის კომუნიკაცია შედგა და რის თქმა შეგიძლიათ როგორც სასულიერო პირს შეიძლება თუ არა ვთქვათ საპატრიარქოებს შორის მოლაპარაკების გზით უახლოეს მომავალში მოხდეს ტატუნაშვილის ცხედრის საქართველოში გადმოსვენება? ამ ეტაპზე მე ინფორმაციას არ ვფლობ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე არა ვარ საქმის კურსში ამ თემთან დაკავშირებით, რომ მე ჩვენ სასულიერო პირებმა გადაწყვეტილეთ ჩამოსულიყავი და სამძიმარი გვეთქვა ოჯახისათვის, შევიკრიბეთ სასულიერო პირები, ვიცი უწმუნდესობისაგან ლოცვა კურთხევა ავიღეთ, რომ ამ ოჯახს გვერდზე დავდგომოდით, იმიტომ რომ ეს ტკივილი არ არის მარტო ამ ოჯახის ტკივილი, ეს არის წელი ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის ტკივილია, თითოეულ ჩვენგან ის ტკივილი არის ეს და ჩავთვალეთ საჭიროდ სასულიერო პირებმა, რომ ერთად შეკრებილიყავით რამოდენიმე სასულიერო პირი და სამძიმარი გვეთქვა ამ ოჯახისათვის და ესე გავაგრძელოთ, სანამ ცხედარი არ გადმოსვენდება, ყოველ დღე რაღაც ჯგუფი სამდელოებისა ჩამოვა და ამ ოჯახს პანაშვიდს გადაიხდის ოჯახში და რამოდენიმე გაჩერდება აქ. ამაშალვა, რა გითხრეს ტატუნაშვილის მშობლებმა, მისმა დამ, თქვენ ვიცი რომ უკვე გქონდათ მათთან საუბარი? ჩვენ უბრალოდ პანაშვიდი გადავიხადეთ და ესეთი ჩვენ აქეთ ესეთი რამე უთქვამს გამგებლისათვის, გვიშინ პატრიარქთან იყვნენ შეხვედრაზე და მამას უთქვამს გამგებლისათვის, რომ სოფლის გამგებლისათვის, რომ მე შვილი გამიცოცხლაო პატრიარქთან როცა ვიყავ, ესეთი ბედნიერი მოვდივარო აქედან, რომ გონია რომ ჩემი შვილი ცოცხალი არისო და მარადიულ სიცოცხლეში არის და აი თავიდან გამიცოცხლა მის უწმინდესობაა, უწმინდესობა შეხვედრით ჩემი შვილი გაცოცხლდაო. და ძალიან ისეთი ბედნიერი წამოვიდა და დღესაც როცა ვესაუბრებოდით ამ მშობლებს, ჩვენ ვუთხარით რომ აი ისინი ბედნიერები არიან, იმით რომ მათ ესეთი გმირი გაუზარდეს სამშობლოს და ესეთი ადამიანი გაუზარდეს სამშობლოს. მადლობა, მამა შალვა კეკელია, ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი საუბრობდა წილკანიდან პირდაპირ ეთერში, სადაც სასულიერო პირები იმყოფებოდნენ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში. ეს არის რეზოლუციის პროექტი, რომელიც საქართველოს პარლამენტში უმრავლესობამ შეიმუშავა არჩილ ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით, ხოლო ეს არის უკვე მეორე ვარიანტი, რომელიც ასევე ოპოზიციამ ევროპულმა საქართველოს შეიმუშავა ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ძალიან განსხვავებულია ამ რეზოლუციის შინაარსი და სწორედ ამ შინაარსის გარკვევას უკვე ვეცდებით ქართული ოცნების წარმომადგენელთან დიმიტრი ცკიტიშვილთან და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი საქართველოს პარლამენტის დეპუტატი თინა ბოკუჩავა იქნებიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. პირველ რიგში განსხვავებული შინაარსი, ორი რეზოლუცია ერთ საკითხზე და განსხვავებული შინაარსი. რას უნდა რით ახსნით იმ ფაქტს, რომ საპარლამენტო უმრავლესობის მიერ შედგენილი რეზოლუციის პროექტში არ არის არაფერი მითითებული, თქვათ გიგა 422-ს მკვლელის შესახებ, რომ არ ჩატარებულა გამოძიება, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ადამიანების მიმართ სანქციების გატარება და ასევე ანალოგიური ტატუნაშვილთან მიმართებაში მხოლოდ ნათქვამია ის, რომ მოხდეს ობიექტური გამოძიება. რატომ ასეთი ტექსტი და არა კონკრეტული მოთხოვნები? მადლობა. პირველ რიგში დღეს ვიცი რომ Pirvelis დაბადების დღეა და მინდა მოგილოცოთ, გისურვებთ წარმატება და იმის შესაძლებლობა რომ გააგრძელოთ მუშაობა ყოველგვარი გავლენების, იქნება ეს პოლიტიკური თუ სხვა გავლენების გარეშე. მადლობა. რაც შეეხება საკითხს, რომელიც თქვენ დღეს დასვით, დიახ, ორი ძალიან განსხვავებული ტექსტია. ერთი არის ძალიან კონკრეტული მოთხოვნები, რომელიც მათ შორის არის წაყენებული საქართველოს ხელისუფლების მიმართ და რომელიც
რომელიც ზოგადად არის აგებული საერთაშორისო პრეცედენტზე, იმიტომ რომ საქართველო არ იქნება ამ შემთხვევაში პირველი ქვეყანა, რომელიც ასეთი ტიპის დოკუმენტს მიიღებდა. თქვენთვის კარგად ცნობილია ის აქტი, მაგნიცკის აქტი, ეგრეთ წოდებული, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო 2012 წელს. შემდგომ ხდება ამ აქტის განახლება ამერიკის შეერთებულ შტატებში და გაიზარდა უკვე სია იმ ადამიანებისა, რომლის წინააღმდეგაც ასეთი ტიპის სანქციები დაწესდა. მაგრამ არსებობს ასევე სხვა ქვეყნები, რომლებმაც აიღეს მაგალითი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მათ შორის დიდი ბრიტანეთი, მათ შორის ესტონეთი, მათ შორის ლატვია, მათ შორის ლიტვა, რომლებმაც ასევე დააწესეს სანქციები იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც არღვევენ ადამიანის უფლებებს. ასე რომ ის დოკუმენტი, რომელსაც ამ შემთხვევაში უმცირესობა გვთავაზობს, ასეთი ტიპის მაგალითზე და მოდელზე არის აწყობილი, ეს ითვალისწინებს კონკრეტულ ფინანსურ და სავიზო სანქციებს კონკრეტული პირების წინააღმდეგ, ხოლო მეორე დოკუმენტი, რომელსაც უმრავლესობა გვთავაზობს, არის ძალიან ბუნდოვანი და მას აქვს მხოლოდ დეკლარაციული ხასიათი. ანუ ჩვენ თუ გვინდა ქმედითი დოკუმენტის მიღება, რომლითაც რეალურად ჩვენ შეგვეძლება, რომ ჩვენი პრინციპული პოლიტიკა დავამტკიცოთ რუსეთის ფედერაციასთან, მაშინ ცხადია, რომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ კონკრეტული ჩამონათვალის და კონკრეტული სანქციების გზა. თუმცა, დიახ, და სწორედ ამის თქმას ვაპირებდი, რა თქმა უნდა, მოლოდინი იმის, რომ ასეთი ტიპის პრინციპულ გადაწყვეტილებას მიიღებდა ქართული ოცნება, რამდენად მე პირადად არ მქონია და არც მექნება მომავალში მანამ სანამ ქართული ოცნება იქნება ხელისუფლებაში, იმიტომ რომ არც ერთ ეტაპზე მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩვენ არ გვინახავს მათი მხრიდან რეალურად პრინციპული პოლიტიკა რუსეთის წინააღმდეგ. ეს არის ხელისუფლება, რომელიც ბიძინა ივანიშვილის პირით მაგალითად აჟღერებს, რომ მათთვის მისაღებია ევრაზიული კავშირი, რომ მაგალითად მათთვის მისაღებია სომხეთის საგარეო პოლიტიკა, რომლითაც ნამდვილად არ გას დღის წესრიგში ევროატლანტიკური გაწევრიანება, რომლისთვისაც მაგალითად პუტინი არ არის მტერი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მინისტრი ზაქარაიშვილი, რომელიც ასეთი ტიპის განცხადებებს აკეთებდა, ჩვენ გვახსოვს მაგალითად სია ეკაბესელიას მიერ მიღებული, რომელიც თავისთავად ასევე ანტიკონსტიტუციურია, რადგან პარლამენტის მეშვეობით მან გადასინჯა სასამართლო გადაწყვეტილებები, მაგრამ პოლიტიკურად აქ რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, შეიძლება არის ის, რომ ამ სიაში იყვნენ ჯაშუშები, რომლებიც რუსეთის ფედერაციისთვის აგროვებდნენ საქართველოს ინტერესების, ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ინფორმაციას და ეს ადამიანები არა მხოლოდ გამოუშვა პატიმრობიდან, არამედ ისინი შერაცხა გმირებად, ისინი შერაცხა პატიმრებად. და მეტიც ასეთი ტიპის, რომელიც უმრავლესობას აქვს წარმოადგენელი პროექტს, დაუჭერს თუ არა მხარს ოპოზიცია. ჩემი ანუ დიდი ალბათობით ასეთი ტიპის პროექტს ჩვენ მხარს ვერ დავუჭერთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მექნებოდა იმის სურვილი, რა თქმა უნდა, რომ დღეს საქართველოს ყავდეს ხელისუფლება, რომელთანაც რაიმე საკითხზე მაინც, ისეთ მტკივნეულ საკითხზე მაინც, როგორც არის 4-2 საქმე, როგორც არის ტატუნაშვილის საქმე, ჩვენ შეგვეძლებოდა მათთან თანამშრომლობა, მაგრამ სამწუხაროდ, გარდა იმისა, რომ ჩვენ ყავს უნიათო ხელისუფლება, წინა გამომცვლელმაც ისაუბრა ამაზე თუ რა მასშტაბი ჰპოვა მათმა უნიათობამ, იქნება ეს ბორჯომში მიმდინარე პროცესები, მთელი კორუფციის მორევი, რაშიც ქართულმა ოცნებამ ჩაფლოჩვენი ქვეყანა, მაგრამ ამას გარდა რომ ჩვენ დღეს გვყავს უნიათო მთავრობა, ჩვენ გვყავს მოღალატეობრივი მთავრობა, რომელიც თანამშრომლობს პირდაპირ რუსეთის ფედერაციასთან და არიან კონკრეტული ადამიანები, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ მათ შორის სამხედროების პერსონალურ მონაცემებს, მაგალითად ცერცვაძის შემთხვევაშიც მოვისმინეთ ეს და სხვა რამდენიმე სასამართლო საქმესთან დაკავშირებითაც მოვისმინეთ ჩვენ ასეთი ტიპის ბრალდებები, რომელზეც სხვათა შორის პროკურატურას უნდა დაეწყო გამოძიება, თუ ამ ქვეყანაში საერთოდ რამე დარჩენილა, რომ ჩვენი ხელისუფლება პირდაპირ თანამშრომლობს რუსეთის სპეცსამსახურებთან და მათ აწვდის მაგალითად ინფორმაციას ჩვენი მეომრების შესახებ, რომლებიც მონაწილეობდნენ 2008 წლის ომში. ერთ რამესაც დავამატებ, რაც ჩემთვის მართლა სკანდალური იყო, რომ ამ რეზოლუციაში გარდა იმისა, რომ მასში არანაირი სპეციფიკა არ არის ნახსენები რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი. ფრაზა, რომელსაც მრავალი წლის განმავლობაში ებრძოდა წინა ხელისუფლება, იმიტომ რომ ის საერთაშორისო ტერმინი, რომელიც უნდა დავამკვიდრო და ჩვენმა დიპლომატიამ ამისთვის აქტიურად უნდა იმუშაოს და ამისთვის მუშაობდა კიდეც მრავალი წელი, ეს არის ოკუპაცია, ეს არანაირი კონფლიქტი არ არის, ეს არის საქართველოს ოკუპაცია და
ყველაფერს აკეთებდა იმისთვის საქართველოს დიპლომატიური კორპუსი, რომ მათ შორის გაეროს რეზოლუციებში, მათ შორის ეუთოს რეზოლუციებში, მათ შორის სხვადასხვა დოკუმენტებში, ევროკავშირში თუ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში ეს ტერმინოლოგია დამტკიცებული იყო. ხოლო დღეს ჩვენ ყავს საქართველოს პარლამენტი, რომელიც თავად იყენებს იმ ტერმინოლოგიას, რომლის წინააღმდეგაც ჩვენ ვიბრძვით საერთაშორისო დონეზე. მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი თინა ბოკუჩავა პასუხობდა დღის ამბების კითხვებს და ახლა კი უკვე დიმიტრი ცკიტიშვილი, ქართული ოცნების წარმომადგენელი არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო დიმიტრი, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. პირველი კითხვა უნდა დავსვა, სანამ რეზოლუციის შინაარსზე ისაუბრებდეთ, იმ განცხადებაზე, რომელიც თქვენმა ოპონენტმა ნაციონალური მოძრაობიდან რამდენიმე წუთის წინ ამ ეთერში გააკეთა. რეზოლუციის დასასრულს არის სწორედ ეს ფრაზა, მოახდინოს ძალისხმევის კონსოლიდაცია რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმებისა და პრინციპების საფუძველზე. რატომ გამოჩნდა ასეთი ჩანაწერი? მას ჰქონდა პრეტენზია მაშინ, როდესაც საუბარია, რომ არის ოკუპაცია რუსეთის მხრიდან და არავითარი რუსულ-ქართული კონფლიქტი არ არსებობს. მე მართალი გითხრათ, ბოლო ნაწილს მოусმინე, ჩემი წინამორბედის ასე ვთქვათ საუბრის და ვიტყოდი, რომ ეს არის უბრალოდ უპასუხისგებლო და ასე ვთქვათ სიტყვილებით გავსებული განცხადებები, რომელსაც ახლა ვისმენდი და ძალიან აღსანიშნავებელიც არის, როდესაც ამას პოლიტიკური ოპოზიცია თუნდაც აი ეს უპასუხისგებლოდ ლაპარაკობს იმას, რაც რეალურად რასაც ადგილი არ აქვს. ძალიან ბევრი განცხადება იყო და ყველაფრის და კომენტირებისგან მე ალბათ თავ შევიკავებ, იმიტომ რომ საერთოდ აზრიც არ აეკარგება ამას. მაგრამ რაც შეეხება თვითონ თქვენ როგორც პარლამენტის წევრი, როგორ ფიქრობთ, ეს არის რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი, ბატონო დიმიტრი, თუ ეს არის ოკუპაცია? რუსეთ-საქართველოს კონფლიქტიდან გამომდინარე არის ოკუპაცია. ძალიან მარტივი ისა, კონფლიქტი იყო ორ ქვეყანას შორის, ამ კონფლიქტის, ასე ვთქვათ, მიზეზი გასაგებია და შედეგიც გასაგებია. ანუ ამ შემთხვევაში რას ეკიდებიან და რა ვერ გაიგეს მაგათ მაქვს. ალბათ ცოტა მეტი ლიტერატურა უნდა წაიკითხონ. უკვე იმისთვის რომ ცოტა ზედმეტი რაღაცა ესეთი ყუდიანების ძებნა არ დაიწყონ რაღაც განცხადებებში. მე მაგალითად მათ და ყველა სხვა ოპოზიციას შევთავაზებდი, რომ არათუ დაიწყონ ყუდიანების ძებნა და რაღაც ახალი ბოდიშ და სისულელეების ტირაჟირება, არამედ დაიწყონ უფრო მეტი კონცენტრირება იმაზე, როგორ მოხდეს თუნდაც მათი ჩართვა იმისთვის, რომ საქართველოს პარლამენტმა არა უმრავლესობის, არამედ ერთიანი რეზოლუცია მიიღოს, რომელსაც ჩვენც მოწოდებული ვართ და ჩვენ ვზად ვართ, რომ ძალიან კონსტრუქციულ რეჟიმში ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ერთიანი განცხადება მიიღო და ეს სისულელეები, რომელსაც ჩვენი ოპონენტები, კონკრეტულად ეს ერთი კონკრეტული ოპონენტი და იმედია სხვა არა ავრცელებს, ეს არის უბრალოდ აღმაშფოთებელი ამ ეტაპზე და ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ ზული ძალიან კარგად იციან მათ, რომ არა ეს პოლიტიკა, რომელიც ჩვენ გავატარეთ, იქნებოდა ბევრად უფრო მეტი შემთხვევები, რომ არა ეს პოლიტიკა, ის ცხელი ხაზი, ის სისტემები და ის მექანიზმები, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ დანერგა, დღეს შეიძლება ბევრად მეტი მსხვერპლი ყოლოდა ამ ტერიტორიაზე. გასაგები ძალიან მძიმეა იმ კონკრეტული ოჯახისთვის, რომლის ოჯახის წევრი დღეს გარდაიცვალა, ძალიან ძნელია თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, იმიტომ ჩვენთვისაც, იმიტომ რომ დღეს ადამიანი გარდაიცვალა და ჩვენ პრაქტიკულად ვერ ვახერხებთ ჯერჯერობით, რომ მისი ხედარი გადმოასვენოთ. ხო, ძალიან ძნელია ზოგადად ესეთ სქემებზე ვილაპარაკოთ, რომელიც ძალიან შეიძლება აბსტრაქტული ჩანდეს ამ გადმოსახედიდან, მაგრამ ის რომ ჩვენ მსხვერპლი არ აქვს, ის რომ ჩვენ არც ერთ ახალ სამხედრო ავანტურაზე არ წარმოვეგეთ, ეს არის ჩვენი პოლიტიკის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება, რომელიც ძალიან კარგად და მკაფიოდ არის მხარდაჭერილი მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. და მე ვიტყოდი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. მაშინ, როდესაც წინა ხელისუფლება ატარებდა საგარეო პოლიტიკას, სამწუხაროდ საერთაშორისო თანამეგობრობა და მათ შორის დემოკრატიული თანამეგობრობა ძალიან არაერთაზროვანი იყო და ხშირ შემთხვევაში ჩვენს ხელისუფლებასაც ძალიან ხშირად აკრიტიკებდნენ. დღეს ეს აღარა, ამას აღარა. ბატონ დიმიტრი, ამ რეზოლუციის და იმ პროექტში, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის მიერ არის შემუშავებული, არაფერი არ არის ნათქვამი 4-2-ასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ კონკრეტულ საქმეში ვნახეთ ვიდეო ფირი, პირდაპირ მტკიცებულება თუ როგორ კლავდა რაშიდ კანჯიოღლი საქართველოს მოქალაქე გიგა 4-2-ას და ეს ადამიანი არათუ სასჯელს იხდის, საერთოდ მის მიმართ არანაირი სანქციები არ გატარებულა. რატომ არ არის ასეთი პირებიც, ასეთი საქმეები? ეს ასეთი საქმეები და მათთან დაკავშირებული ადამიანების სანქციების გატარება რატომ არ არის რეზოლუციის ამ პროექტში? მოდით ესე ვთქვათ, ამ სანქციების გატარება ის რასაც ჩვენი ასე ვთქვათ ოპონენტები მოგვიწოდებენ, ნაკლებად აზრს მოკლებული, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ამ შემთხვევაში თემისმიერი დამნაშავე, რომელიც იქნება ამ დანაშაულში მხილებული, ავტომატურად ექცევა სანქციების მექანიზმების ქვეშ, იმიტომ რომ ისინი მოექცევიან საერთაშორისო ძებნის, ასე ვთქვათ, მათი საერთაშორისო ძებნა დადგება, საკითხი დადგება. შესაბამისად, ისევ როგორც 4-2-ას კვლელი, როგორც კი ის დატოვებს აფხაზეთის ტერიტორიას და ოკუპირებულ ტერიტორიას და რუსეთის ტერიტორიას
ტერიტორიას ის ავტომატურად ექცევა საერთაშორისო სამართლის მიერ ძებნილია და შესაბამისად იქნება დაპატიმრებული. ამიტომ დამატებითი სანქციების მიღება იმ ხალხის მიერ, რომელიც ისედაც არის ამ კონკრეტულ პატარა ტერიტორიაზე თავმოყრილი და შესაბამისად იქიდან არ გადიან, არ ვიცი, რამდენად ამაზე უნდა დავკარგოთ ჩვენ დრო. ჩვენ ახლა უნდა დავკარგოთ იმაზე, რომ მთლიანად მოაქციოთ კონსოლიდაცია, ყურადღება მივიპყროთ ისევ კიდევ ერთხელ საერთაშორისო თანამეგობრობის დავანახოთ, რომ ამ კონკრეტული პრობლემის მიმართ, რომელიც შეეხება კონკრეტულად ერთი ადამიანის მკვლელობას და მასთან ერთად დაპატიმრებული ადამიანების განთავისუფლების საკითხს, ამ საკითხს მოაქციოთ საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღება და დავანახოთ, რომ ეს ერთი სიმპტომი და გამონაკლისი კი არ არის, ეს არის ძალიან სისტემური პრობლემის ნაწილი, რომელიც წინაშეც საქართველოს და საერთაშორისო თანამეგობრობა იქნება უზრუნველყოფილი თუ არ გვექნება ერთიანი მექანიზმი. ამიტომაც არის, რომ ჩვენ ვითხოვთ არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ერთ შემთხვევას, არამედ ვითხოვთ საერთაშორისო მონიტორინგის სისტემის გაძლიერება, საერთაშორისო ადამიანის უფლებების სტანდარტების დამკვიდრებას და ამაზე განსაკუთრებული ყურადღების მიქცევას, იმიტომ რომ ეს არის ის გზა, რომელიც კონკრეტულ ესეთი პრობლემებისგან დაიცავს თითოეულ ჩვენ მოქალაქეს, როგორც კონფლიქტურ ტერიტორიაზე მცხოვრები, ისე მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს. ამიტომ პასუხისგებლობით თუ მოეკიდება ჩვენი კონკრეტული ოპონენტი ამ საკითხს და უფრო ასე თქვა დაფიქრებით მიუდგებენ ამ საკითხს, ძალიან კარგი იქნება საერთო ქვეყნის შედეგისთვის. არც ერთ შემთხვევაში ეს განსაკუთრებულ ქულებს არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიცეს, მაგრამ ქვეყნისთვის ძალიან კარგი იქნება თუ მეტი პასუხისმგებლობა ექნება ოპოზიციას ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც რა. მადლობა. ქართული ოცნების წარმომადგენელი, საქართველოს პარლამენტის წევრი დიმიტრი ჩხაიძე იყო დღის ამბების სტუმარი და დღის ამბების ბოლოს კიდევ ერთი საინტერესო თემა კორპორატიული ნომრის მქონე აბონენტებისთვის ნაყიდი ინტერნეტ პაკეტების გაუქმების საკითხზე მაქტიკომის განმარტება გავრცელდა ცოტა ხნის წინ. აბონენტები იყვნენ უკმაყოფილო იმით, რომ 1 მარტს მაქტიკომმა კორპორატიულ ნომრებზე ინტერნეტ პაკეტები გააუქმა, რადგან შეიცვალა სატენდერო პირობები საჯარო უწყებაში დასაქმებულ ყველა აბონენტს შეეხო. ეს ნიშნავს იმას, რომ 2000 საჯარო სექტორში დასაქმებული მაქტიკომის ყველა აბონენტს 2017-2018 წლების კონსოლიდირებული ტენდერის პირობებში შეძენილი ინტერნეტ პაკეტები 1 მარტს გააუქმდა, როგორც მაქტიკომი მიუთითებს თავის განცხადებაში. მაქტიკომი არ იყო ვალდებული, რომ ყველა აბონენტისთვის გაეკეთებინა ამ თემაზე განმარტება. კომუნიკაციების საკითხებში ექსპერტი ხატია ყურაშვილი არის ჩვენი სტუმარი. მომხმარებელი უკმაყოფილოა ხატია, რეალურად მათ ამ უკმაყოფილებას აქვს თუ არა საფუძველი და ის განმარტება, რომელიც ამ შემთხვევაში მაქტიკომმა გააკეთა, არის თუ არა კანონიერი და ხომ არ არღვევს მომხმარებლების უფლებებს კომუნიკაციების სფეროში. მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში გილოცავთ იუბილეს. მადლობთ. გისურვებთ წარმატებას და ეთერს და თავისუფალ პირობებს მუშაობისთვის. რაც შეეხება მაქტიკომის განცხადებას და იმას, რომ აჟიოტაჟი გამოიწვია მოსახლეობაში და განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში, სწორედ ამიტომ გამოვეხმაურე ამ საკითხს. პირველ რიგში ეს უნდა განმარტოთ, რომ ეხება მხოლოდ იმ აბონენტებს, რომლებიც ჩართულნი არიან სამთავრობო ქსელში, იქ დასაქმებული პირები და მათი ოჯახის წევრები, რადგან წინა წლებში გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ოჯახის წევრებსაც შეეძლოთ ამ მომსახურებით სარგებლობა და გუშინ მიიღეს მათ SMS-ები, რომ ის ინტერნეტ მოცულობები, რაც უქონდათ ამ პერიოდის განმავლობაში შესყიდული, უქმდებოდათ. სწორედ აქედან გამომდინარე არსებობს მომხმარებელთა ინტერესების რეგლამენტი ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში მომსახურების მიწოდებისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ, რომელიც არის კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი და არის მარეგულირებელი ორგანოს მიერ მიღებული და სავალდებულოა ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში ყველა ოპერატორისთვის დასაცავად. სწორედ ამ რეგლამენტის თანახმად მომსახურების მიმწოდებელი ვალდებულია ხელშეკრულების პირობების ცვლილების თაობაზე თავის საკუთარ აბონენტებს ინფორმაცია მიაწოდოს 10 დღით ადრე. შესაბამისად მაქტიკომს ჰქონდა ვალდებულება, რომ გაეფრთხილებინა საკუთარი აბონენტები, რაც შეეხება ამ მოცულობების გაუქმებას, თუ ხელშეკრულებით ეს არ იყო გათვალისწინებული და ამ კონკრეტულ მომსახურების შესყიდვას და მისი ასე ვთქვათ გამოყენების ვადა მხოლოდ იყო იმ ხელშეკრულების ვადით, რომლითაც ეს აბონენტები სარგებლობდნენ, შესაბამისად მას შეეძლო გაეუქმებინა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, მას აქვს მომხმარებელთა ინფორმირების ვალდებულება, რომელიც როგორც ვთვლია ამ ეტაპზე დარღვეულია. თუ რომელიმე მომხმარებელი ამ ვალდებულებას გაასაჩივრებს სასამართლოში სამოქალაქო წესით, რა პასუხისმგებლობა შეიძლება დაეკისროს მაქტიკომს?
მომხმარებელს შეუძლია მიმართოს როგორც სასამართლოს, ასევე მარეგულირებელ ორგანოში არსებულ მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველის სამსახურს და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის თანახმად ამ რეგლამენტის დარღვევისთვის გათვალისწინებულია გარკვეული სანქციები. სწორედ მარეგულირებელი ორგანო არის ვალდებული, რომ უზრუნველყოს მომხმარებელთა უფლებების დაცვა. სანქცია რა შეიძლება იყოს? პირველადი სანქცია კანონის თანახმად არის წერილობითი გაფრთხილება. 1 წლის განმავლობაში განმეორებით მსგავსი დარღვევის ჩადენის შემთხვევაში უკვე ფინანსური სანქციებია და ეს არის კომპანიის წლიური შემოსავლის 0.5%, მაგრამ არა ნაკლებ 9,000 ლარისა და არა უმეტეს 30,000 ლარისა. თუმცა მომხმარებელს შერჩება ის მხოლოდ რომ კონკრეტული სამსახური წერილობით გააფრთხილებს პირველ ეტაპზე ამ შემთხვევაში კომპანიას, რომელმაც კონკრეტულ მომენტში შეიძლება დაარღვია მისი უფლებები. მადლობა კომუნიკაციების საკითხებში ექსპერტს ხატია ხურაშვილს, რომელიც პასუხობდა დღის ამბების კითხვებს, სანამ დაგემშვიდობებით გეტყვით ინფორმაციას, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. თბილისის საკრებულოს წევრს, ქთანისის მაჟორიტარ დეპუტატს თემურ გორგაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით სასამართლომ პატიმრობა შეუფარდა. გორგაძის ადვოკატი მისი დაცვის ქვეშ ყოფისთვის 15,000 ლარიანი გირაოს ითხოვდა, მაგრამ ეს მოთხოვნა მოსამართლის მხრიდან არ დაკმაყოფილდა. ადვოკატი ამბობს, რომ ბრალის დასამტკიცებლად გამოძიებას არ აქვს შესაბამისი მტკიცებულებები. გორგაძე 2 დღის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ქთამის აღების ბრალდებით დააკავა, თუმცა შემდეგ მუხლი გადაკვალიფიცირდა და მას ახლა თაღლითობა ედება. ბრალად გამოძიების ვერსიით ის ერთ-ერთ მოქალაქეს დაპირდა, რომ 7,000 ამერიკული დოლარის სანაცვლოდ შეწყალების კომისიის დახმარებით კონკრეტულ მშავდებულს ციხიდან გაათავისუფლებდა. ასეთი იყო დღის ამბები 4 საათზე. ლევან ჩხაიძესთან ერთად შევხვდებით უკვე პირველებში ზუსტად 20 საათზე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად.